სულ მალე მარიგოლდის სამოსს ლიდერი ახალგაზრდები გაეროშიც წარადგენენ. საქართველოს დელეგაცია ახალგაზრდულ ასამბლეაზე მიემგზავრება. დელეგატები ნიუ-იორკში, გაეროს გენერალურ შტაბ-ბინაში, მარიგოლდის სალონში შექმნილ ეროვნულ სამოსს მოირგებენ. 2014 წელი მარიგოლდისთვის საკმაოდ მნიშვნელოვნად დაიწყო. პირველი პროექტი ამ წელს, რაც ახლა განხორციელებადი იქნება, ეს არის გაეროს შტაბ-ბინაში მიდის ჩვენი ახალი კოლექცია. დელეგატები, ქართველი დელეგატები ირგებენ ახალ სამოსს და ეს მათთვის არის საკმაოდ ესეთი ამაყნი მიდიან, რომ ქართული ბრენდის წარმომადგენლები არიან. მარიგოლდი დაგვეხმარა ამ სამოსელის მორგებაში და ასევე წარმოდგენაში კულტურულ საღამოზე ნიუ-იორკში და საქართველოს დელეგატები, ვინც იქ ჩავდივართ, ჩვენი მიზანი იქნება იქ სესიებზე მრგვალი მაგიდის დისკუსიებზე დასწრება და ასევე სარეზოლუციო პროექტის წარმოქმნა. და ვთვლით, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გვაქვს აღებული ჩვენ. მოდის სახლის მიზანია ქართულ ეროვნულ სამოსს უცხოეთში პოპულარიზაცია გაუწიოს და ქართველ ახალგაზრდებს ეროვნული სამოსის ტარება ეამაყებოდეთ. ქართული სამოსი თანამედროვე ელემენტებით, ყაბალახები და ახალუხები მარიგოლდის ტანსაცმლის განუყოფელი ნაწილია.